ინვალიდთა ასოციაციის წევრებმა ხიდის ქუჩა ნომერ 1-ში მდებარე ფართის, კარები, ძალის გამოყენებით შეანგრიეს და დაიკავეს ასოციაციის თავმჯდომარის თქმით, სამი დღის მანძილზე ასოციაციის წევრები ტერიტორიაზე თავისუფლად შედიოდნენ. დღეს კი მათ კარი დაკეტილი დახვდათ. დარაჯი, რომელსაც ფართის გასაღები ჰქონდა, მიბარებული დღეს სამსახურში არ მისულა. ინვალიდთა ასოციაციის კუთვნილი შენობა სამი თვის წინ დაინგრა, რის გამოც ისინი ფართის გარეშე დარჩნენ. დღეს როცა უნდა გამემართა ეთიაუთმა და აღმოჩნდა, რომ კარები დაკეტილია, გასაღები ვისაც ჩავაპარეთ გაქრა. ეს შეიძლება პრესკონფერენციამ გააღიზიანა ეს ხალხი. არ ვიცი რა მოხდა ყოველ შემთხვევაში და ჩვენ იძულებული ვართ ისე ძალის მერე მეთოდით კიდევ კარები გავხსნათ.